ესეთი ამბებია, მოკლედ, ვინც ახლა გვისმენს და თან გვიყურებს, საინტერესო ამბები ხდება ხოლმე შუალედში რეკლამის დროს ჩვენს უდარდელ სტუდიაში. მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ უსმენთ, არ დაიდარდოს, ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმრები: მუსიკოსი ედიშერ ლომაძე, მომღერალი გრიგოლ, ტვილდიანი, ჯეო პლანეძია, დიახ, საუბარი, რომელიც სპეციალურად ჩამოვიდა თბილისში და ესტუმრა რადიო არ დაიდარდოს და გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. პრინციპში ყოველთვის ჯეო პლანეტი სტუმრობს ხოლმე ჩემს გადაცემას, ხომ ასია? მოგესალმებით. მადლობა. მადლობა მობრძანებისთვის და ჯერ პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ მე მოვისმინე თქვენი ახალი სიმღერა, რომელიც დღეს დაპრემიერდება და ძალიან მომეწონა, თანაზე ყვებოდი ემოციით, თმებით. ყველა ფრითხო და ძალიან მომწონს რა, რა ვქნაი. მე მგონი ნელ-ნელა უკვე როკისკენ მიდის ჩემი ცხოვრებაც. ხა ისე ზოგადად ამბობენ, რომ ცოტა ისეთი აგრესიული ადამიანები უსმენენ როკსო. არ გაგიგიათ, მე გამიგია პირადად. სიმართლე გონია. ხო, მეც არ ვეთანხმები სხვათა შორის. აგრესიული არანაირად არ ვარ, უბრალოდ ძალიან მომეწონა და ჩვენი მსმენელი ამ სიმღერას აუცილებლად მოისმენს. ჩვენს გადაცემაში დაპრემიერდება, იქნება ცოცხალი შესრულებას და ნუ რას თქმა უნდა დიდი მადლობა მობრძანებისთვის. რა ხდება ახლა ბათუმში? ედიშერ, გვითხარი, მოგვიყევი. როგორ გადაიტანეთ ეს კოვიდი? ხომ არ ქონდა ისე კოვიდი? ისე არ დაგვიმალო, ეხლა რა აზრი აქვს უკვე? ძალიან როგორც ყველას ისე ჩვენს გაგვიჭირდა, ნუ ისეთ პერიოდი იყო საერთოდ. აი, ვერაფერს ვერ ვაკეთებთ აბსოლუტურად, მაგრამ შემდეგ უკვე ცოტა შოკიდა რომ გამოვედით. რატო ძირითადად ეხა ხელოვანი ადამიანები ვისტუმრობენ ჩემს გადაცემას, აღნიშნავენ რომ პირიქით იყო უფრო მეტი დრო, როცა სახლში ხარ, ის რომ შექმნილიყო სიმღერა. ეცით აკო. ანუ თავდაპირველი შოკიდან რომ გამოვედით. და მე ნუ რა, ნუ რა უნდა გააკეთო, ხო, პრინციპში და ნუ დისტანციური მუშაობა დავიწყეთ. და სხვათა შორის 2020 წელს რომ კონდა ეს ისეთ შემოქმედებითი ამოფრქვევა, არ მქონია, ეს ხუთი სიმღერა დავწერდა, სამი კომპოზიცია. ანუ ეს წარმოუდგენელი რამე იყო და სხვა სხვა დათა შორის ხა უკვე ეს იგი საერთოდ ჩემში როგორც მიხვდი 2020-იანი საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა ჯეო პლანეტისთვის. კი, ძალიან სწორია. ამიტომ ხუთი კომპოზიცია სიმღერა შეიქმნა. კი, ხუთი სიმღერა ორს წერთ ახლა უკვე, ალბათ დაახლოებით მაისი ივნისისთვის უკვე მოვრჩები და პრემიერა იმედი აღგვექნება. კი, ხო, აბარა. ეხლა რა მაინტერესებს, აი, ცვლილებები ხომ არ არის ჯგუფში? იმიტომ რომ ჩვენ ძირითადად ყოველთვის, აი, როცა გვსტუმრობ, ხო, საუბრობთ ხოლმე ამ ცვლილებებზე, ზოგი გათხოვდა, ზოგი წავიდა, ხო, რაღაცები მოხდა და მე ძალიან მიხარია, რომ გრიგოლთან ერთად გვესტუმრე და აი, რა ხდება ამ ხრივ? მე გადავდგა ჩვენთან ჯგუფში ცვლილებებია, ჩვენი ჯგუფიდან ასე თქვა ვეტერანებმა დატოვენ ჯგუფი. რატო რა ხდება? რა არის იცით, ანუ გარკვეული მიზეზების გამო, რა, ობიექტური მიზეზების გამო, მე არ მინდა დაგვეწერო. ანუ ზოგს სურს როგორც ხდება ხოლმე ხა მთელი მსოფლიოს მასშტაბით საკუთარ სოლო კარიერას მიხედოს? უფრო არა, უფრო სხვა, ანუ უფრო აი, თუ დაინახეს ის რომ პერსპექტივა არ არის მუსიკაში და ჯობია რომ წავიდე და სხვა პროფესია ვეძებო. ნუ შეიძლება გაგიცა რა, ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ესეც არის. მაგრამ ახლა ჩვენ ჯგუფში ავიყვანეთ ძალიან იჭერს ხალხი, სხვა სათაშორის ლუკა ბურჭულაძე არის, პატარა ბიჭი თავს მეცლიძეს არის, ძალიან მაგარი დრამერია. ხოდა ახლა მუშაობთ ასევე კლავიშებზე, ავიყვანეთ გიორგი ტრაპაიძე, ბას გიტარაზე კერაკოს მაზბანიანი ყავს ისევ და ჩვენ გრიგოლი და მე ისევ, მე როგორც ისევ და ისევ თქვენ. ხა, ასევე მინდა ნიშნო ერთი ფაქტი, რომ აი ამ ყველაფერ პროცესში ჩვენ როგორც აი დღეს ძალიან რთულია რა, რომ ხელშეწყობის გარეშე რა მამე გა. ხო და აი მე მაინტერესებს როგორ არსებობს, როგორ იტანს თავს და ამდენ წევს.
Geo Planet. განსაკუთრებით აი ჩვენ მუშაობთ ხა ძირითადად დისტანციურად მუშაობთ. ან მეც მაქვს ხა წლების განმავლობაში დაგაგროვები აპარატურა ჩემი რაღაცები, ანუ სტუდიური ტექნიკა. ასე შემდეგ, ასევე ჩვენ ძალიან დიდ ხარდაჭერას გვიდიცევს ბათუმის კულტურის ცენტრი, ახალი დირექტორი დაინიშნა ირაკლი შაფათავა. მე მინდა მას სრულად წარმატებები, სხვა სხვათა დაწესრულებით ძალიან დიდი და კარგი გეგმები აქვს და მე მეგონა ჩვენ ქალაქასაც წაადგება და ჩვენც ყველა მუსიკოსებს რა. და რა თქმა უნდა, პირველ რიგში იმის თქვა ამიდა, რომ მე მინდა თითოეულ ჯგუფის წევრზე ვისაუბროთ დღეს. მოდი დაი პირველ რიგში ვისაუბროთ გრიგოლზე, იმიტომ რომ დღეს ჩვენი სტუმარია და თავადაც მოგესალმები. არ გაწადეთ საუბარი ხო? მოყევი ხა შენ? აი მოდი მოგვიყევი, როგორია მუშაობა ამ Geo Planet-ში, იმიტომ რომ შენ ანუ ერთგულად ხარ Geo Planet-ის წევრი. მოგესალმები კიდევ ერთხელ. ნუ რა თქმა უნდა, სასიამოვნოზე სასიამოვნოა. თორე პერსპექტივა არის გაზრდის რაც თავარია მუსიკაში, ალბათ ზუსტად ეს გაზრდა ყველაზე მთავარი და რა ვიცი, ნუ კმაყოფილზე კმაყოფილი ვარ. აი ახლა რამდენი წევრი არის Geo Planet-ში? ახლა ხუთი. ხუთი ხართ. ხემძღვანელი აგერბდანდება. და მოდით აქვე ახლა საომალო გეგმებზე ვისაუბროთ და ახალ ასე ვთქვათ პროგრამაზე და საინტერესო სიახლეებზე, რომელიც შეგვიძლია რომ ექსკლუზივი სახით გავაჟღეროთ ჩვენს ეთერში. საომავლო გეგმებს არ შეეხებათ, ჩვენ უკვე მუშაობთ ერთდროულად ორ ალბომზე. ანუ ეს დისტანციურად ხდება ისევ და ისევ თუ რა არის იცით დიდი ხნის გამო? ანუ 2019 წელს დავიწყეთ ინგლისურენოვანი ალბომის კეთება და ასევე ქართულენოვანი, სხვა დათაშორის ქართულენოვან ალბომში შედის ეს სიმღერა შეშება დღეს რა სიმღერის პრემიერაც იქნება და აგვისტო. დიახ, და საკმაოდ დიდი სამუშაო უკვე გაწეული ამ მიმართულებით რა. პერიოდულად რა თქმა უნდა, სანამ დისტანციის გარეშე შეიძლებოდა მუშაობა, იქამდე მუშაობდით რა თქმა უნდა. Ну, мере сам დამწუხაროთ, ну, ყველასთვის ცნობილი ეზეზების გამო, ძირითადად დისტანციურად მუშაობა, ჯერ რა თქმა უნდა, გაგვიჭირდა, იმიტომ რომ არა ის იოლი, სხვა სპეციფიკა, სულ სხვა სხვა სიტუაციები იქნება მაგხრი მაგდროს. მაგრამ ძირითადად შეიძლება ითქვას, რომ აი ნახევარ სამუშაოზე მეტი უკვე შესულა. უკვე გაწეულია, კი ბატონო. და ეს ყველაფერი ხდება ბათუმში, ხო, თავისთავად ესეა? კი, ეს ყველაფერი ხდება ბათუმში. ეს მე ისიც მინდა აღნიშნო, რომ ამ დონის და ამ მასშტაბის ჩვენ რეგიონში არც გაკეთებულა, ანუ იქვე, ანუ ადგილზე, და ეს მე მგონი ყურადსაღები უნდა იყოს ყველასთვის, ვინც ამ სფეროში მოღვაწეობს, ვისაც ეხება ეს თემა საერთოდ, იმიტომ რომ სპონსორი თუ ყავთ? თქვენი ძალებით ვთქვით, რომ გაიტანოთ. სპონსორი არ გავს, კერძო ძალებით და ნუ მე კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, ძალიან დიდ დაახმარებას გვიწევს კულტურის ცენტრი, რომელიც ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე, ხო? 20-ს გვაძლევს ახლა თქვენ მოგესალმება დღეს ახლა, რომ 20-ს სარეპეტიციო კი ბატონო. სარეპეტიციო კი დენიშუკი რაღაცა, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია და ну სხვა სამუშაოებს ვასრულებ სხვა გვეხმარება. ასევე სოფოხალალოში სტუდიამი და ძალიან მაგაგაგლა დაგვეხმარა სოფოს თავის დროზე, იქ პარკოზე ტურტურად წელზე ნახვის განმავლობაში ცხოვრობდით რა იქ პრინციპში, მასთან მის დაში წერდით, მუშაობდით და მეგობრების ხარდა დაჭერით და კეთილი თავარი ეგ არის ის და გულშემატკივრების, იმიტომ რომ ესენი რო არ იყვნენ ამბამდე ჩვენ მუშაობასაც არაკეთებს. აზრი არ ექნება და თავისთავად თქვენს მსმენელს და მაყურებელს დიდი მადლობა, ვისაც უყვარს თქვენი შემოქმედება. და ეხლა რა შეეხება სიმღერას აგვისტო, რომელიც დღეს დაპრემიერდება ჩვენს ეთერში და რომელიც მე როგორც აღვნიშნე ჩვენი ჩარტვის თანავე რომ მოვისმინე, უკვე და ძალიან მომეწონა. როდი შეიქრა და როგორი ისტორია გაიამახალ სიმღერას? რა შეიძლება სიმღერას ეძღვნება თუ არა? Ну, августос, албат.
დავწერე ან ანუ მე ჩვენ ერთი თვის უკან დაახლოებით სატელევიზიო პრემიერა ქონდა ამ სიღრმის აჭარის ტელევიზია. ანუ აჭარის ტელევიზია გწყალობთ ხშირად სტუმრად ხო როგორც მივხვდი. ხშირად კი სტუმრად. მე მინდა მადათაც მადათლობა გადაუხადო ხარდაჭერისთვის. იქაც თქვი ეს სიმღერა ინსპირაცია ამ სიმღერის ასეთ იყო ჩემი მეგობრის მიერ მონათხრობი სიყვარულის ისტორია. ანუ ასე თქვი ბათუმური love story რა. და აი აგვისტოში ხდებოდა ეს ამბები, ანუ ცხელი ზაფხული, ანუ კარგი პერიოდი რაღაცა და იმ დონეზე მიიტანე გულთან ეს ისტორია რომ დაწერ სიმღერა. ინსპირაცია მოხვდა პირდაპირ მნიშვნელობით და რო დავწერე სიმღერა მე მას მოასმენია და გაგიჟდა ტიპი რომ ეს როგორ მეთქე ასე ნუ არ ვიცი მეთქი ნუ ხო და არ თქვა მეთქე რა თქვა მეთქა შენ გამძლები ანუ ერთი სიყვარულის ისტორია ზეძღნება სიმღერა აგვისტო რომელიც დღეს დაპრემიერდება ჯეო პლანეტის ბათუმური love story ანუ ა ბათუმური ოკეი კაი სამხულის აგვისტოს თვე სადაშორის გვინდა რომ გადავა ანუ დასრულდა ეს love story თუ გრძელდება ეგ მაინც გითხარი გაგზელება ვიცი სადაშორის ისტორიის to be continued თხოვენ იქაც და ჯერ ტელევიზიაში მე მოთხარი მოყვები ახლა მეთქი ანუ დაშორდნენ თუ ერთად არიან დაშორდნენ სიმღერა დარჩა სიმღერა დარჩა ხო მე მაინც გასქმევინა ესე იგი დაშორდნენ აა კარგი და გრიგოლ ორიოდე სიტყვი ჩვენ გვითხარი ამ სიმღერაზე. ანუ თავიდანვე ვიცოდით ეს ისტორია. რა ზღეროდი. ხო. არა, სვაჟურს ტელევიზიით გაიგერა. აა და ეხლა გაიგერო დაშორდ. სიტყვებში ვიგრძენ. მაგრამ რაც თავარია, ის იყო საინტერესო, როცა გამომიგზავნა თავისი ნამღერი. შავი ვერცია, ეგრეთ წოდებული. არ ვიცი, ერთი 20 წუთი, როგორც თქვენ თქვით, ძალიან მომწონა მეც და კინაღამის უთხარ პირდაპირ ასეთი რო გაგზავნო მეთქი, მაგრამ ბარემ შენი შესრულებით იყოს ახლა. მართლა კარგი სიმღერა. ასე გონია რომ აი უბრალოდ აღქმა ჭირდება რაღაც თავისებური შეიძლება ყველამ შეასრულოს ასე ვიტყოდეთ და ძალიან კარგი სიმღერაა. აი, მარტივიც არ არის. ბლად ყველასთვის. თუმცა შეუძლია ყველას აყვეს ამ სიმღერას ხო გულით და შეიგრძნოს, კი? მოკლედ მე მინდა წარმატებები გისურვოთ. ძალიან მიხარია რომ დღეს გვესტუმრეთ, ესტუმრეთ ჩემს გადაცემას. ყოველთვის ჩემს გადაცემაში ხდება ხოლმე დაკურებული ვარ თქვენი სიმღერების პრემიერა და მინდა წარმატებები მართლაც უამრავი საინტერესო პროექტი და გელოდებით მოკლედ ახალ-ახალი საინტერესო სიმღერებით. იქნება კოვიდი დასრულდება კოვიდის თუ არა. ჩვენი ტალღა ყოველთვის ზრუნავს ჩვენი ფენლების განწყობაზე, არა მარტო საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს მიღვაც ინტერნეტის მეშვეობით, რაც ემიგრანტები გვისმენენ და მოკლედ ყველა ის ადამიანი, ვისაც უყვარს არ დაიდარდო და ჭეშმარიტად ქართული სიმღერები, რომელიც ჩვენს ეთერში ჟღერს. ედიშერ ლომაძე, გრიგოლ ტვილდიანი, მადლობა ორი ლაივისთვის, საოცარი ლაივისთვის, აქვე მინდა აღნიშნო. და ესე იგი სიმღერა აგვისტო, მუსიკა, ტექსტი ეკუთვნის ედიშერ ლომაძეს, არანჟირებაც ედიშერს ეკუთვნის, ყველაფერი ედიშერს. ხო და სიმღერას ასრულებს ჯეო პლანეტი, ხო? მადლობები და მოდით გავაჟღეროთ მაშინ სიმღერა. მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ და თუ რაიმეს დაამატებთ. მე მინდა ყველას მოიკითხეთ მსმენელები, აჭარა. გადაუხადოთ ჩვენს ხალხდამჭერებს, ჩვენს გულშემატკივრებს, ჩვენს მენელს და ასევე მინდა დიდი სიყვარულით მოვიკითხოთ ჩვენი ულამაზესი ქალაქი და ჩვენი ულამაზესი რეგიონი.